გამარჯობა მეგობრებო. დღეს ხდება ძალიან პატარა unboxing-ი. მხოლოდ ვიყიდე 3 მინუტი. ოღონდ თოფთოლში არა, მაღაზიის სახელი არ ვიცი და ამკითხოთ. და ეხლა კი დავიწყოთ. პირველი არის ესეთი არც ქვიში არ არის ეს და არც ფიჯეტი. შემდეგი. მეორე, ეს მომცეს საჩუქრად და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ სულ ეძებდი და ძალიან მინდოდა. ეს არის წყალში ამ ბურთულებს როცა ჩადებ, გაიზრდება. აი სადღაც ამხელა იქნება ალბათ. შემდეგი არის ესეთი ყლარწი და მგონია რომ კარგი არ იქნება, მაგრამ მაინც ვენდე. აი ვნახოთ. მოკლედ მეგობრებო, ეს მე გავწელე ესე, ძალიან კარგიც არ არის. და ეს ისეთი ყლარწი არა, ტანსაცმელზე რომ მოიცხო, არაფერს არ იზავს. ეგეთია. და შემდეგი ყველაზე საინტერესო რაღაცა არის ქვიშის ხინკალი მეგობრებო. ანუ აი ყოველთვის მინდოდა რომ ესეთი ქვიში მენახა, მე პოვარა და მეყიდა და ვერ ვნახულობდი. ეხლა ვნახე და ჩავაჭი. 3 2 1. მეგობრებო, ძალიან საყვარელი და ძალიან კარგია. ანუ მე ძალიან მომწონს. მოკლედ დღეს ვიყიდა ესეთი ხინკალი, ესეთი ყლარწი, ესეთი უნო და საჩუქრად ესეთი ორბიზები. და მეგობრებო, მე მაინც ეს ხინკალი მომეწონა ყველაზე მეტად. და თქვენ რომელი მოგეწონათ, დამიწერეთ კომენტარებში. კარგად!